როგორ შეიცვალა მდგომარეობა აქციზზე გადასახადის გაზრიდან ერთვეში თამბაქოს ბაზარზე? მომატებული ფასის გამო მოქალაქეები არჩევანს დაბალხარისხიან და იაპ სიგარეტზე აკეთებენ. გაიზარდა ქვეყანაში კონტრაბანდული სიგარეტის შემოტანის რისკები, რის გამოც შემოსავლების სამსახურმა საბაჟოებზე კონტროლი გაამკაცრა. თემის დეტალები სოფო დონაძის რეპორტაჟში. Ერთ თვეში სიგარეტით 15.5%-ით გაძვირდა, ერთ წელიწადში კი 40%-ით. ასეთია სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ოფიციალური მონაცემები. თამბაქოს რეალიზატორები ამბობენ, რომ ფასის ზრდასთან ერთად მომხმარებელი იძულებულია არჩევანი დაბლფასიან თამბაქოზე გააკეთოს. მცირედით შემცირდა რეალიზაციის მაჩვენებელიც. რაც გაიზარდა აქციზზე ფასი, იმის შემდეგ მოთხოვნა შემცირდა სიგარეტს. დაბლფასიაზე უფრო ყიდულობენ. თამბაქოს მწარმოებელმა კომპანიებმა რეალიზაციის შესანარჩუნებლად საინტერესო ხერხს მიმართა. უფუტრო სიგარეტი, რაზეც აქციზი დაფალია, ფუტრის გარეშე იყიდება. ფუტრი კი დამატებით სპეციალურ შეფუთვაში მოყვება. თამბაქოს კონტროლის ცენტრში აცხადებენ, რომ ის ცვლილებები, რაც სამომხმარებლო ბაზარზე აქციზის გაზრდას მოყვა, ბუნებრივია. ორგანიზაციაში თვლიან, რომ თუ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში თამბაქოს მოხმარებაზე კონტროლი გამკაცრდება, წლის ბოლოს სიგარეტის მოხმარება 1%-ით შემცირდება. გაუცილებელია უფილტრო სიგარეტზე და ფილტრიან სიგარეტზე იყოს ერთი სახის ერთნაირი დონის გადასახადი. თუ ერთი მწერელი ანებებს თავს, 2-3 ახალგაზრდა ბავშვი იწყებს მოწევას ზუსტად იმის გამო, რომ რეალურად საზოგადოებაში მიმღებლობა თამბაქოს მოხმარების ჯერ კიდევ მაღალია. როგორც მოსალოდნელი იყო, აქციზის ფასის ზრდასთან ერთად ქვეყანაში კონტრაბანდული სიგარეტის შემოტანის რისკებიც გაიზარდა. შემოსავლების სამსახურში აცხადებენ, რომ კონტრაბანდის თავიდან ასაცილებლად კონტროლი კიდევ უფრო გაძლიერდა. ჩვენ იდენტიფიცირებული გვა ყველა საბაჟო გამშვები პუნქტი, შეიძლება არსებობს ალბათობა ასეთი ტვირთების შემოდინების. თითოეული საბაჟო გამშვები პუნქტი საქართველოში აღჭურვილია სპეციალური ტექნოლოგიით. ჩვენ მოვახდინეთ რისკების მინიმიზაცია და სრული პასუხისმგებლობით შეგვიძლია განვაცხადოთ, რომ საქართველოს ეკონომიკა საზღვრები დღეს სრულად კონტროლდება. 2013 წლის შემდეგ თამბაქოზე აქციზის გადასახადი სამჯერ გაიზარდა, თუმცა ამხრივ გამორჩეული 2017 წელია, როდესაც ფილტრიან სიგარეტზე აქციზი ერთბაშად 60 თეთრით გაძვირდა, უფილტროზე კი 30 თეთრით. წლევანდელ ბიუჯეტში მხოლოდ სიგარეტის აქციზიდან ხელისუფლება დამატებით 200 მილიონი ლარის მიღებას გეგმავს.